არიან თუ არა რელიგიური ორგანიზაციები თანაბარ პირობებში? ამ საკითხზე საკონსტიტუციო სასამართლოში განხილვა დღეს დაიწყო. 9 რელიგიურმა ორგანიზაციამ პარლამენტის წინააღმდეგ სარჩელი გასულ წელს შეიტანა. სადავო კი სახელმწიფო ქონების პრივატიზების წესის მომწესრიგებელი ნორმებია. მოსარჩელეების თქმით, სახელმწიფო ქონების შეძენის პრივილეგიებით მხოლოდ საპატრიარქო სარგებლობს და სხვა დომინანტი რელიგიები უთანასწორო პირობებში იმყოფებიან. ქვეყანაში მოქმედი რელიგიური ორგანიზაციები საქართველოს საგადასახადო კოდექსით მართლმადიდებელი ეკლესიისთვის ქონების და დამატებითი ღირებულების გადასახადთან დაკავშირებულ შეღავათებს ასაჩივრებენ. საკითხი შეეხება საქართველოს ქონების შესახებ საქართველოს კანონში არსებულ რეგულაციებს, რომლებიც უზღუდავენ საჯარო სამართლის იურიდიული პირის ფორმით რეგისტრირებულ რელიგიურ ორგანიზაციებს უფლებას შეიძინონ სახელმწიფო ქონება, მათ შორის გაცვალონ სახელმწიფოსთან ქონება, მაშინ როდესაც საქართველოს საპატრიარქოს იგივე შესაძლებლობა თავისუფლად აქვს და მოსარჩელეები არიან როგორც AIP-ს ფორმით რეგისტრირებული რელიგიური გაერთიანებები, ასევე SSOIP-ს ფორმით რეგისტრირებული გაერთიანებები. საკითხი შეეხება სახელმწიფო საკუთრებაში არსებული ქონების შეძენას, განსხვავებით საქართველოს საპატრიარქოსგან და ასევე არასამეწარმეო არაკომერციული იურიდიული პირის სახით რეგისტრირებული ორგანიზაციებისგან, საჯარო სამართლის სტატუსის მქონე იურიდიულ პირებს, რელიგიურ ორგანიზაციებს არ აქვთ თანაბარი შესაძლებლობა შეიძინონ სახელმწიფოში არსებული ქონება, მათ შორის აქ იგულისხმება როგორც ქონების ასკვიტლიანი შეძენა, სასოფლო სამეურნეო დანიშნულების მიწაზეა საუბარი, ასევე საუბარი არის უსასყიდლოდ სახელმწიფო ქონების გადაცემაზე